რომ ეხთო ბრიგადაში ყველაფერი მიმდინარე გიორგი მსმიხელით არ არის შემთხვევის ადგილი არ ქონია. ბრიგადის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი კი დაბადავს. ბრიგადის სერჟანტ სერჟანტ გიორგი. როგორია ჩვენ ეს უკვე? კი, ეს ცენტრალ. მე ბაერ გაფრთხილეს. ოგეშ და მსხვერპლად გასულიაში რომ არც იმ ადამიანებმა არ იცოდნენ, საქართველოს არ ქონა გამოდი. და დავისკოთ კარმა საკუთრებულად არ დააზიანა ჩვენი ინფრასტრუქტურა, რაც არის გასაკეთებელი, ამას უახლოეს დღეებში შევაკეთებთ. ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ საბრძოლო მზადყოფნა ძალიან მაღალ დონეზეა ჩვენს შეერაღებულ ძალებში. დღეს ვაპირებთ, რომ ჩავიდეთ ჩვენს ბათუმში. იქ ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები გვერდში უდგანან და მხარდაჭერა აღმოუჩინეს სამოქალაქოებს ამ სტიქით შედეგების ლიკვიდაციაში. ჩვენი მყინთავები იღებენ ასევე იქ მონაწილეობას ახლა საძიებო სამუშაოებში, ამიტომ მათაც მოვინახულებთ.